დღესწყლის დაცვის საერთაშორისო დღეა. Თარიღთან დაკავშირებით ბათუმის ცენტრალურ პარკში კომპანია ბათუმის წყლის ორგანიზებით ღონისძიება გაიმართა. Ადგილზე სხვადასხვა უნივერსიტეტის სტუდენტები და სკოლის მოსწავლეები შეიკრიბნენ. Ახალგაზრდებმა სახალისო ცდებსა და ვიქტორინებში მიიღეს მონაწილეობა, მოეწყო ფოტოგამოფენაც. Თარიღის დაწესების მიზანი წყლის დაზოგვისა და მნიშვნელობის გათავისებაა. Să-ți წარმოვადგენ ჩვენი სკოლის კლუბს, სიცოცხლის ფორმულას, რომელიც ემსახურება დღეს განვითარებას, გარემოს დაცვას და ჩვენი მიზანია სწორედ ჩავერთოთ აქტიურად მოსწავლეები მსგავს პროექტებს და აქტივობებში. შესაბამისად, დღეს მოგეხსენებათ, რომ არის წყლის დაცვის საერთაშორისო დღე, ამიტომ ჩვენი კლუბისა და სკოლის სახელით, ასევე ბათუმის წყლის სახელით წარმოვადგენთ და ჩავატარებთ რამოდენიმე ცდა საინტერესო ცდას, რომელიც იქნება გამნელებისთვის საინტერესო და ასევე გავაცნობთ მათ დღის სიახლეს, რომ დღეს 22 მარტს აღინიშნება წყლის დაცვის საერთაშორისო დღე, როგორც ერთ-ერთი რესურსი, რომელსაც სჭირდება აუცილებლად კარგად მოხმარება. ეს ღონისძიება ერთგვარად ცნობიერების ამაღლებას ემსახურება, რათა ახალგაზრდებმა, სკოლის მოსწავლეებმა გაიგონ ამ დღის მნიშვნელობის შესახებ, რაცა წყლის რესურსები არის ამოწურვადი, მას სჭირდება გაფრთხილება და აღნიშნული ღონისძიება ეძღვნება სწორედ ამ დღეს, რომ რამდენად საფრთხილო და დასაცავია ჩვენს ქვეყანაში და დედამიწაზე წყლის რესურსები.